ეს შენობაც ნიკო ნიკოლაძის მოღვაწეობის პერიოდს ეკუთვნის. ისიც ედმუნდ ფრიკის პროექტის მიხედვით არის აგებული. ეს შენობები ქმნის ისტორიას ნიკო ნიკოლაძის პერიოდის და დასანანია, როდესაც აი ესე ჩვენს თვალსა და ხელშუა ეს ისტორია ქრება და რჩება მხოლოდ წიგნის ფურცლებზე და ფოტოსაშუალებით მოგვიწევს ფიქრობ მომავალი თაობისთვის მოყოლა. როგორი იყო ნიკო ნიკოლაძის ქალაქი? ჩვენ დავიწყეთ აქტიური თანამშრომლობა შესაბამის სტრუქტურებთან, როგორც არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო და ეკონომიკის სამინისტრო და ვთხოვეთ მათ, რომ იქნებ როგორმე გამოსულიყავით ამ მდგომარეობიდან, ვინაიდან ამ შენობების დაკარგვა ქალაქისთვის იქნებოდა ძალიან მტკივნეული საკითხი. შესაბამისად, გაიმართა მოლაპარაკება ფლობელთან და ფლობელი თანახმაა, რომ დათმოს შენობა ქალაქის სასარგებლოდ და ამაზე მეტის უკვე აქტიური მუშაობა. როგორც კი ჩვენ გადმოვიბარებთ უშიშროების, ყოფილი უშიშროების შენობას, მაშინათვე დავიწყოთ მოძიებას იმ სახსრების, რომელიც საჭიროა მისი რესტავრაციისთვის. საკმაოდ ისეთი ძლიერი ტურისტული პოტენციალის მატარებელია, თუ მის გამოყენებას შევძლებთ სწორად და დავაინტერესებთ შესაბამის ასე ვთქვათ სეგმენტს, რომ მოვიდნენ და ათვალიერო, რომ ნახონ და შესაბამისად მივიღონ მე გადაწყვეტილება, რა და როგორ შეიძლება იქ განვითარდეს.